ხვალ ილო ბეროშვილის ღამის შოუში ნახავთ. ნაძვის ხეები ზოქალაქში დაიწვა და ზოქალაქში წაიქცა. ერთი სიტყვით ყველაფერი მოხდა იმისათვის, რომ ბათუმის ნაძვის ხე ყოფილიყო ყველაზე ლამაზი. ვისაკოცე სხვას არა, შენ არა. აი ეს წინა ხელისუფლების დროინდელი პენსიონერია. ხოლო აი ის ამ ხელისუფლების დროინდელი პენსიონერი. განსხვავება თქვენთვის მომინდია. არა არ მინდა. Cargo Arminda, no carga. Se me una tapa de esto. Putini, საშოლო ღვთისმსახურებას კრემლის ტაძარში მარტო დაესწრო. ისე მარტო დაესწრო, რომ იქ ღმერთიც არ ხო. წელსაც იმდენი დავლე, თავს ვერ მიღებდი ღომიდან. ახალ წელს ჩემით ვერ შევხვდი. Twitter შემოხვდა და მოვიდა. რამდენი დღე გავიდა. სტუმრები ვერ მოვიცილე. ნახეთ ხვალ 22 საათზე. ილო ბეროშვილის ღამის შოუ. თავარა. სახშირით ვერ გაცილე.